რომელიც წრფე მიესადაგება ქვემოთ მოცემულ გრაფიკის მონაცემებს. მოდი ვნახოთ. ესე იგი, სამი წრფე გვაქვს: A, C და B. და უნდა განსაზღვროთ, რომელი მიესადაგება ქვემოთ მოცემულ მონაცემებს. თუ დაგვიგვერდებით, ეს მონაცემები არის საკმაოდ გაბნეული. და მაგალითად B წრფე კარგად კი ასახავს აი კონკრეტულად ამ წერტილების ტრენდს, მაგრამ აი ამ წერტილებს და აი ამ წერტილებს საერთოდ არ აქცევს ყურადღებას. და A და C წრფების პრობლემა კიდევ ის არის, რომ ზუსტად იგივენაირად მარტო ერთ კონკრეტულ ჯგუფს აქცევენ ყურადღებას, მაგრამ აი ამ წერტილებს და აი ამ წერტილებს არა. პრობლემა ის კი არის, რომ ცუდად არის არჩეული წრფები. პრობლემა ისაა, რომ ამ მონაცემებს ზოგადად წრფეს ვერ შეუსაბამებ ისე კარგად, რომ ყველაფერს, ასე ვთქვათ, თანაბრად დაუთმოს ყურადღება. იმიტომ რომ გამოკვეთილი ტრენდი, როგორც ესეთი, ამ მონაცემებში არ არის. ამიტომ არც ერთი წრფე არ მიესადაგება მონაცემებს. მოდი კიდევ გავაკეთოთ. რომელი წრფე მიესადაგება უკეთო? აი აქ უკვე შედარებით საინტერესო შემთხვევაა, იმიტომ რომ ამ წერტილებს რაღაც ტრენდი გააჩნიათ, აი ესე მიდიან, ხო? ეხლა B საერთოდ სხვაგანაა. პარალელურად რომ გადაიტანო, კიდევ შეიძლება. C-ც აცდენილია, კუთხითაც და მდებარეობითაც ვერიტყვი, იმიტომ რომ აი ამ წერტილის მიმართ რომ მოაბრუნო, გასწორდებოდა. აი A არის ძალიან კარგად. ნახეთ, ზუსტად უჭირავს ის ტრენდი, ის ტენდენცია თითქოს, როგორც ეს წერტილებია განლაგებული. ამიტომ მე ვიტყოდი 100. მოდი ერთიც. ხო, აი ეს კიდევ ერთი მსგავსი შემთხვევა წინანდელის. B წრფე მაგალითად აი ამ ნახევარს კარგად იჭერს, A წრფე აი ამ ნახევარს, C წრფე არც ერთ დიდად, მაგრამ არც ერთი წრფე არ წარმოადგენს, არ გვიჩვენებს კარგად თუ რა ტრენდი არის ამ წერტილებში და ვერც გვიჩვენებს, იმიტომ რომ არ გააჩნიათ ამ წერტილებს მაინც და მაინც გამოკვეთილი ტრენდი. კი, მარცხნიდან მარჯვნივ იზრდებიან მაგალითად, მაგრამ არეულია რა, ისეთი ტრენდი არ არის, რომ ერთი წრფე შეუსაბამო კარგად. ამიტომ არც ერთი.